მენჩი ალბათ ვიცოდი რომ ესეთ რეაქციები მოყვებოდა მაგრამ ყოველთვის შეხედულებები აქვს და ანუ ჩემთვის რაღაც შეიძლება იყოს გამაღიზენებელი რაღაც შეიძლება არ იყოს გამაღიზენებელი ხო ანუ ეს ისეთი რაღაც ძალიან ზოგადი შეხედულებაა ხო და ანუ შეხედულებით გას ნახავთ ძალიან ბევრ სიყვარულს ძალიან ბევრ სიყვარულს ნახავთ და ცოტა სხვა კუთხით დაнахო საქართველოს